Rata unda cartulot snebas, rom zueli piradobis motrovebi datovos klav mokmedebashi, uprosorat gaakhanzlius misi mokmedebis vada. Imitom rom mas ar aks shansi moigos archevnebi, da unda rom archevnebis manipulatsiis da gaqalbebis mekhanizmebi daitovos khelshi. 2011 წელს ჩემს მიერ იქნა ინიცირებული აიდი ბარათების პროექტი. 2013 წლისთვის ეს ამ პროექტის მიხედვით ყველა საქართველოს მოქალაქეს უნდა ქონოდა აიდი ბარათი და ძველი პირადობის მოწმობები უნდა გაუქმებულიყო. დღეს არის 2023 წელი. Am dronde cartul iocneba, stilops, gauhanzilos, zueli piradobis moțovebis, laigreco de bul, laminurebul, piradobis moțovebis, vada, ro amicei inarciunos, arcevnebit manipulatsiis da gaqalbebis mekhanizm. Aira is kleobi, romelis gamokveqda, zalian tsalsakha dachvenebs, ro cartul iocneba, shansi ar aks gamarjobis momoval arcevnebze, shesamisat is stilops, ro ragatsa mekhanizmebit ramenairat, ase vtkvat, sheinarchunos arcevnebis manipulatsiuri shedegebis დადების შესაძლებლობა. Ამის ნაწილია ძველი პირადობის მოწოვების მოქმედების ვადის დატოვება. Ამის ნაწილია, რომ ჩვენი გამარჯვების კოალიციის ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია აღმაშენებლის კონსულტანტებს, ამერიკელ და ბრიტანელ კონსულტანტებს არ უშვებს საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ეშინია შედეგის. Რატო? Იმიტომ რომ არ ყოფილა პრეცედენტი, რომ არჩევნებში მაღალი შედეგი, არათუ გამარჯვება, მაღალი შედეგი დაედოს ღიად პრორუსულ ძალას. Დღეს კი ქართული ოცნება არის ღიად პრორუსული ძალა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ამაზე არის ფაქტობრივად ჩამოყალიბებული კონსენსუსი და აზრი და შესაბამისად კარგად იცის, რომ ერთ-ერთი გზა აქვს როგორმე გაყალბების მექანიზმები შეინარჩუნოს. Უფრო მეტიც, მომდევნო არჩევნებზე აღარ იქნება მაჟორიტარული და არჩევნები და შესაბამისად მეორე ტურები, რომელიც აძლევდა მას არჩევნების შედეგებით მანიპულაციის შესაძლებლობას. Შესაბამისად დღეს ფრიდონ ინჯინიერას ხელით შემოაგდეს კანონპროექტი პარლამენტში, რომელთაც უნდათ რომ ძველი ლამინირებული პირადობის მოწმობა დატოვონ მოქმედებაში. Ფაქტობრივად აღარ დარჩა ქვეყანა, რომელსაც უნდა დემოკრატიულად არჩევნების ჩატარება, სადაც ასეთი ტიპის დოკუმენტი არის მოქმედებაში. Ჩემოგარგებო, ყველა არგუმენტი, რომელიც დღეს მოყავთ, რომ აინც უნდა შეინარჩუნონ, ასე შეიძლებოდა მაგალითად ჩვენთვის ვინმეს ეთქვა, რომ საბჭოთა პასპორტები დავტოვოთ მოქმედებაში, არ გავცეთ პირადობის მოწმობა, იმიტომ რომ ძველ ლამინირებულ პირადობის მოწმობაზეც ვიღაც ამბობდა, რომ არ ვიცი, ეშმაკია ჩასახული იმ პირადობის მოწმობაში. ეს ხო აბსურდული არგუმენტია რა? ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ტესტი არის მარტივი. Aidi baratebze kanoni miqebulia, rom laminirebuli piradoba agar unda iqos mokmedebashi. Ekhla kartuli otsneba tsdilobs imdenat eshinia 2024 tsqis archevnebis tsdilobs, ro es manipulatsiuri mekhanizmi daitovos. Qide ertkhel khazi minda gausva. Laminirebuli piradobis moqvoebi sheizleba chveulebri printerze gaqalbdes. Amito gavakete me, chemi initsiativa iqo 2011 tsels, rom aidi baratebit dakhuruliqo laminirebuli piradobis moqvoebis gaqalbebis sashualeba kveqanashi.